ციდან დავინახე. მივედი. ჩემთან ერთად სამოსულავთ ხოლმე. ის ერთ-ერთი ამათ შორის, ვინც ბევრჯერ მინახავს. ძალადობის მსხვერპლი. მადლობა. ქალთა ფონდის ხუმი. გალობლიშვილის 6-ზე. დიახ, მადლობა. კარგი. შენ აღარ ხარ მარტო აშიკეშიკეს. აკოთ მოდი. მოდი აიღე ჩემი ტელეფონი და გამოხვალ. აკრიბე. SOS F სოხუმი ჩი. მოკიდე. ეს საიტი შენთვისაა, ეს საიტი შენი მეგობარია. ეს საიტი აძლევს საშუალებას ქალს დაარქვას საავადმყოფოს სახელი და მიიღოს ყველა ინფორმაცია, როგორ დააღწიოს საავადმყოფოს თავი. ეს შენი. I can rub and scrub till this whole house is shining like a dime. Feed the baby, grease the car and powder my face at the same time. სერვისები. შენ მიიღებ ინფორმაციას, სად და როგორ შეიძლება დაგეხმაროს ცენტრალური არასამთავრობო და მუნიციპალური სერვისები. გაძლიერების პროგრამები ნახე, აიღე ახალი შანსი, ახალი პროფესია. რა შეგიძლია, რა გიყვარს თიხაზე მუშაობა, ბუღალტერია, ფინანსები, გასტრონომია, სოფლის მეურნეობა, ყველაფერზეა ინფორმაცია. იურისტის და ფსიქოლოგის კონსულტაცია. იურისტის და ფსიქოლოგის კონსულტაცია. ფსიქოლოგის კონსულტაცია. რაც გჩნდება ყველაფერი ამ საიტზეა. ცადე. ასთორმეტი. ძალადობის ხერხთა დახმარების უფასო და ანონიმური ცხელი ხაზი. SafeView აპლიკაციაც. ბლოგები, ისტორიები, ინტერვიუები ძალადობის მსხვერპლებთან. შენ არ ხარ მარტო. არ ვარ მარტო.